Trodatga Europam și Ajamos Rogor Astrulabs, Sakartvelo asocierebis khelshekrulebit nagisrualdebulebs. Angarishi Europarlamentarma Sven Mikserma moamzeda, sadat soret am temebze iqo saubari. Tumtsa Mikseris mier momzadebul angarishsa da sabolot sagare urtiertobata komitetze miigebul tekst shoris didi shinarsobrivi sxvaoba aghmochda. Mizezi is shestsorebebia, romelits angarishi ramdenime europarlamentaris iniciativit sheidanes. Chem ushoebuli ikna proekti Sakartvelos tsislosan dakavshirebit, romelits iqo absolutulad dabalansebuli, ik iqo ratkmona kritikis natsilits, magram aseve shefasebuli iqo Sakartvelos progresits da chem nakhet shemdek no moqta tavdasma am rezolutsiis proektze ramdenime deputatis khvidan Europarlamentis es tsnobili jgupia ukve romelits gamoircheva sakutari damokidebulebit Sakartvelos mimart romelits Romulis formulat aris martivi, es aris rom Arian Mihail Saakashvili megobrebi, da mashesadami ar Arian Sakartvelos megobrebi. Eurodeputateb shoris, romelzets parlamentis tamshdomare saubrobs, arian Sakartveloshi uke kargad natsnobi gvaremi, Kubiliusi, Uknevichiane, Potiga. Mati gadaqvatilebit angarishi, sadats asotsirebis sakitxebi unda ganxiluliqo, politikuri komponenti shemovida da gachinda Saakashvilis, Kezerashvilis, Gvaramias sakhelebi. Realurat, este europarlamentarul, რომლებიც ახორცელებენ ასეთ ცვლილებების ინიცირებას, არიან ინფორმირებული ყველაფერზე. Მათ აქვს სრული ინფორმაცია, აქ არის უბრალოდ პოლიტიკური ინტერესი, მათ ამოძრავებთ მომრდული პოლიტიკური ინტერესი, და სწორედ ამ ინტერესის შედეგია ეს აბსოლუტურად გაუმართავი და უსამართლო ჩანაწერები, რომელიც ხდება Europarlamentis tu, Europarlamentis sagareo komitetis tekstebshi. Da esets aris morigi amis gamovlineba, am rezolutsiasa chventvis aks nulovani fasi, soret ikidan gamomdinare, rom aris sruliad arasamartliani da mtlianad politikuri interesebit nakarnakha. Khartul sazgadoebas eubnebian rom tets davarkvat shavi, shavs davarkvat tetri da titkos es aris realoba. Rat chvem nakhet, iqo shemotavazeba rom mecenats davarkvat oligarki. Oligarhs, რომელმაც თავისი სიმდიდრე შეაგროვა ქართული ჯარის გაძარცვით, დავარქვათ მედია მენეჯერი თუ მედია მფლობელი, ადამიანს მიხეილ სააკაშვილს, რომელმაც შექმნა ავტორიტარული რეჟიმი საქართველოში და რომელიც ქართული ხალხის ჩაგვრით იყო დაკავებული, დავარქვათ დემოკრატიის შუქურა და ასე შემდეგ, საბოლოო ჯამში ამოტრიალებული რეალობა, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს სიმართლესთან. Როგორც აკვირდებით, ანა ფოტიგას სურს შემცირდეს ბიძინა ივანიშვილის გავლენა პოლიტიკურ-ეკონომიკურ მიმართულებებზე. მაშინ როცა ამ გავლენის დამადასტურებელი არც ერთი მტკიცებულება არ არსებობს. Ასევე 135-ე შესწორებით ევროდეპუტატები ანდრიუს კუბილიუსი და რასა იუკნევიჩიანე საქართველოს ხელისუფლებას გვარამიასა და კეზერაშვილის სამართლებრივი დევნის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. Ნიშანდობლივია, რომ მეთოდი, რომლითაც ხდება ამ არასიმართლის დამკვიდრების ცდელობა, არის ტიპიური ნიუსპიკი, რომელიც ორველისგან მომდინარეობს და ეს არის ცდელობა, რომ დავარქვათ თეთს შავი, ნათელ სიბნელე, სიბნელე სინათლე, სიმართლე ტყუილი, ტყუილი სიმართლე და საბოლოო ჯამში დავაბნიოთ საზოგადოება, ტერმინოლოგიებში დავკარგოთ ისინი, რაც არის ტიპიური პროპაგანდა და ეს პროპაგანდა ერთადერთი, მე ვიცი, რუსეთის სახელმწიფო, რომელიც ასეთ პროპაგანდას ეწევა და რა თქმა უნდა მძიმე არის იმის ყურება, რომ ზოგიერთი ევროპელი პოლიტიკოსი რუსული პროპაგანდის მეთოდებით ცდილობს საკუთარი პოლიტიკური ინტერესების გატარებას საქართველოში. Amis nețilia meormoțe și sorebat s-a dat cartulis s-a martlis ugulabel copit. Autorii deputatei Bicuhils Gamut Comen s-a agașulis patim robis gamo. De tauzi politicuri poziția mholot am ceanat eritar gamo uhadat. Ușuot angarișis mirebam de cotahnitadre, mat stumrat mire s-a agașulis ojahida izinic comitetis hdomazet smicuies. Comitetul a dat scutar prezident s-a agașulis la tauzi probului knez de mauțo de sartul scădus plubas, mieces masim cronalobis s-a șoaleba. Saakashvilis ojahis წევრებამდე ევროპაში შეხვედრებს მართავდნენ ქართველი ოპოზიციონერები და შემდეგ საქართველოში დაბრუნებულები ამაყადამობდნენ, რომ ჩვენ ქვეყანას ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღების შანსი ფაქტობრივად არ აქვს. Ზოგადად ის, რომ ამ კომიტეტის ხდომას მაგალითად დაასრეს ოჯახის წევრები, სააკაშვილის ოჯახის წევრები, თავისთავად მეტყველებს იმ არაჯანსა ღვითარებაზე, რომელიც ამ ტექსტის შემუშავების პროცესის გარშემო იყო შექმნილი. ეს ერთი. Რაც შეეხება თვითონ ოპოზიციის გავლენას ასეთ ტექსტებზე, არის ნულოვანი.
sinamdulesi, aceste texte bi izere bara akedan, ragat scavlene bi, tu mușa bi ședegat, arbet pirikit, e sada mene bi rulem bicari, a sakartoloși, politico radical opoziție, pirikit arien ubrod, cam tare bi im politicuri interesis, romel tak arnahit asta izera, e sa ucanaskanle, ma cioris rezoluție. Akedan gaum dinare radical opoziție, mușa oba, saravitari gavlenara, absolut sarsati am texte, se pirikit, iseni karnahuben, nabidjeps, radical opoziție, saravitari. Ეს ანგარიში, რომელიც ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა მიიღო, რეალურად შინაარსობრივად იმ რეზოლუციის გაგრძელებაა, რომელიც ივნისში მიიღეს. Პათოსი იგივეა და სადაო ჩანაწერების ინიციატორიც ფაქტობრივად იგივე ჯგუფი. Მართულ გუნდში უკვე რახანია დარწმუნებით ამბობენ, რომ ამ ყველაფრის მიზანი ხალხის ნების წინააღმდეგ ხელისუფლების შეცვლაა და ამას თავისი მიზეზი აქვს. Ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ხელისუფლების შეცვლის პირობებში დღეს საქართველოში აუცილებლად იქნებოდა მეორე ფრონტი. Ამას ვამბობთ არა რაღაც ლოგიკური დასკვნებიდან გამომდინარე, არამედ კონკრეტული ინფორმაციის საფუძველზე, რომელიც ჩვენ გვაქვს. Საბოლოო მიზანი ამ ადამიანების, ეს არის რასაც ჩვენ უწოდებთ გლობალური ომის პარტია, აქ ყავთ ლოკალური ომის პარტია, მათ აქვთ საერთო ინტერესები და შესაბამისად საერთო კოორდინაცია, მათ აქვთ ერთადერთი ინტერესი საქართველოში მეორე ფრონტის შექმნა. Ხელისუფლების წარმომადგენლები, როგორც ამბობენ, ყველაფერს აკეთებენ ამ საფრთხის თავიდან ასაცილებლად და ამ ძალისხმევას არ შეწყვეტენ, რადგან ცალკეული პერსონები თუ ჯგუფები დასავლეთიდან, რომლებიც საქართველოს წინააღმდეგ მსგავს ნაბიჯებს დგამენ, ხალხში ევროკავშირთან დაკავშირებით არასწორ წარმოდგენებს ქმნიან და პირველ რიგში ჩვენ ქვეყანას აზიანებენ.